თანამედროვე მსოფლიოში გულსისწრაფთა დაავადებები ერთ-ერთ მთავარ გამოწვევად რჩება და ავადობისა და სიკვდილიანობის წამყვან მიზეზს წარმოადგენს. თუმცა მნიშვნელოვანია ვიცოდეთ, რომ ამ დაავადებათა უმეტესი ნაწილის პრევენცია შესაძლებელია რისკ ფაქტორების ადრეული გამოვლენით და სწორი მენეჯმენტით. სწორედ ამიტომ თანამედროვე კარდიოლოგიის პრიორიტეტია დაავადების ადრეული პრევენცია, რაც რისკ ფაქტორების ინდივიდუალური შეფასებით იწყება. ამერიკული ჰოსპიტალი თბილისი გთავაზობთ თქვენზე მორგებულ კარდიოლოგიურ ჩეკაპს, ასაკის, სიმპტომების, რისკ ფაქტორების, თანმხლები დაავადებების, ოჯახური ანამნეზისა და ცხოვრების წესის გათვალისწინებით, საშუალება გაქვთ ჩაიტაროთ სრული ლაბორატორიული და ინსტრუმენტული კვლევები. მიღებული შედეგების საფუძველზე შეფასდება თქვენი გულსისწრაფთა დაავადების რისკები და საერთაშორისო რეკომენდაციების შესაბამისად შეიქმნება თქვენზე მორგებული პრევენციისა და მკურნალობის გეგმა. დროულად იზრუნებთ თქვენს გულზე. ნუ დაელოდებით სიმპტომების გამოვლენას. გახსოვდეთ, დროული პრევენცია საუკეთესო მკურნალობაა.